Première rencontre du championnat Egyptis de Dakalak și Premier League-ის საფეხბურთო მატჩის დროს მომხდარ არეულობას 22 ადამიანი შეეწირა, არიან დაშავებულები. არეულობა მაშინ დაიწყო, როდესაც საფეხბურთო კლუბ ზამალეკის გულშემატკივრებმა სტადიონზე შესვლა სცადეს. პოლიციამ დაპირისპირებულების შესაჩერებლად წრემსადენი გაზი გაუშვა, რამაც სტადიონზე მყოფების პანიკა გამოიწვია. არეულობის შედეგად მატჩი შეჩერდა. Policiam Zamalekis fan klubis liderebis dakavebis brzaneba gasca.